Venezuela's დედაქალაქ Caracas-ში ნაციონალური ასამბლეის ხდომა ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა ერთმანეთის ქვეყნის პრეზიდენტის მომხრეები და მოწინააღმდეგეები დაუპირისპირდნენ. Პარლამენტში მდგომარეობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც ოპოზიციონერი დეპუტატი ალფონსო მარკინა ტრიბუნასთან ავიდა და ჩავესის მომხრეთა წინააღმდეგ განცხადება გააკეთა. Ამის შემდეგ მართველი პარტიის წევრებმა ოპოზიციის წარმომადგენლის დარბაზიდან გაძევება ძალის გამოყენებით სცადეს. Მათ განსაშველებლად დარბაზში სამხედროებიც კი გამოიძახეს. Venezuela's პარლამენტში მომხდარი დაპირისპირებისას სახელმწიფო ტელევიზიებმა ხდომის პირდაპირ პირი ტრანსლაცია შეწყვიტეს ხალხს დებატის ნახვას სურს და არა ძალადობის განაცხადა ვენესუელის კომუნიკაციის მინისტრმა.